მამაკაცებს ხშირად აინტერესებთ შესაძლებელია თუ არა სასქესო ასოს გაზრდა, გადიდება და როგორ. არსებობს სასქესო ასოს გადიდების რამდენიმე მეთოდი. მაგალითად, ექსტენდერები. ეს არის სპეციალური აპარატი, რომელიც ემაგრება სასქესო ასოს და მამაკაცმა ის უნდა ატაროს დღეში დაახლოებით 7-8 საათი 8-9 თვის განმავლობაში. ვაკუუმის პომპები, რომელიც მოკლე დროში ადიდებს სასქესო ასოს, თუმცა სწრაფად უბრუნდება პირვანდელ მდგომარეობას და თუ არასწორად გამოიყენე, მაღალია ტრავმის რისკი. ქირურგიული მეთოდი, რომლის დროსაც ხდება სასქესო ასოს ლიგამენტების მოკვეთა. შედეგად სასქესო ასოს ის ნაწილი, რომელიც არის კანქვეშ, გამოდის გარეთ და შესაბამისად მატულობს სასქესო ასოს ზომა. ლიპოლიფტინგი, რომლის დროსაც ხდება საკუთარი ცხიმის შეყვანა სასქესო ასოში. სპეციალური ფილერები, რომელთა შეყვანა ხდება სასქესო ასოს კანქვეშ. რა არ შეიძლება? არ შეიძლება სილიკონის და სხვა საეჭვო შემადგენლობის ნივთიერების შეყვანა სასქესო ასოში. მეთოდი ბევრია და მათი შერჩევა ხდება ინდივიდუალურად. ყოველ მათგანს გააჩნია როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარე. შემდეგ ვიდეოში მე გესაუბრებით იმ მეთოდის შესახებ, რომელსაც ჩვენ წარმატებულად ვატარებთ კლინიკაში უკვე რამდენიმე წელია.